გამარჯობა პირველ და მეორე კლასელებო, ვაგრძელებთ ჩვენ გაკვეთილებს ახეთ ხელოვნებაში ჩვენ პატარა მეგობრებთან ერთად. გაიცანით კიდევ ერთხელ. სესილი, ანასტასია, ლუკა და მე ანიჩა გიტარებთ ახეთ ხელოვნების გაკვეთილს. დღეს ჩვენ დავხატავთ ჩვენ საყვარელ სათამაშოს. აბა ნახოთ რა მოიყვანეს, ვინ მოიყვანეს გოგოებმა. ნახეთ, გაიცანით, ეს არის ლიზა. შეიძლება რომ ეს გამოღო, რამე ხო არის ტყუის? არა. ლაპარაკო? შეურჭობთ, მაშინ იტირებს. შეურჭობ, იტირებს, ახლა არ მინდა რომ იტიროს, რა ვქნა? გადავრჩეთ. თქვენ აიღეთ ახლა თქვენი საყვარელი სათამაშო, დაიდეთ და დაიწყეთ ხატვა ჯერ. ნახოთ რას დახატავენ. ანასტასია და ლუკა, თქვენ რას დახატავთ? მე შენ ძაღლს? შენ? მე ჩემ ძაღლს. მე სათამაშო ძაღლი. და მე ვიცი რომ შენ კატა გყავს. ტირის, ვაიმე, რა ტირის? გააჩერეთ. ეს თქვენ ფუცლები. არ შეიძლება რომ ვაცინოთ და არ იტეროს. ხა? აბა დავიწყეთ. ვხატავთ ნებისმიერ მასალაში, საღებავით, გუაშით, პასტელით, რითიც გინდათ. ჩვენ გვაქვს პასტელები, ბატონო? მე გუაშით მინდა. ჯერ ჯობია რომ პასტელით გააკეთე, რატო იცი გუაშში ვერ გამოვასწორებთ, მიხვდი? რომ გადაგგუებით. ეს მიდი პასტელით უცბა და მე გუაშით გავაგრძელებ გოგოებო. ბატონო. ამათ ყავს მეგობრები და ის ამათის სიმღერაც არის. იცი ამათის სიმღერა რომელია? რატო ეს მეგობრები ამას რატომ ღერიან? ეს არის ბეთჰოვენის ისეთი, რა ქვია, მარში რა არის, ამას ღერია, მართლა, ყოჩა. აი აქ დავსო, ხო დაინახავ, ბატონო? მე თეთრი მჭირდება, ჩემი ძაღლი თეთრია და შავლაქები. შავა თუნდა შემოხაზო, თეთრ ფურცელზე თეთრი არ გამოჩდება, ლუკა, კარგი? თეთრად დატოვე. ეხა ერთი წუთი სანამ დავიწყებთ, შეხედეთ? ჩვენი ლიზა, ხო? ეს არის ჩვენი ლიზა, ეს არის ჩვენი ფორმატი. ესე ჯობია თუ ესე როგორ გონიათ? აი, ლიზას ესე უფრო არ მოუხდება სიმაღლეში. ესე დავიჭიროთ, კარგი? ფორმატს ვიჭერთ, რა ქვია მას, ვერტიკალურად. აი ესე. შენ რას ხატავ? ბატონო. ვარდისფერი. მანდარი, ვარდისფერი ძალიან უამაზი. აი ნახე, აი. აი კიდე უკაცრავად აქ არის. აი ჩააცვი ეს პილოუს რაღაც რო აცვი აქ რაღაცეები. დრაკონის ტანსაცმელი. ეს ლიზას ეცვა თუ შენ ჩვენცავს? მართლა? კიდე რა? ოი, რას ლაპარაკო? მანდა ეს ვინ არის? ეს თავია და ტანისად ექნება? აი აქ. და ზემოთ რა იქნება? ახლა რამდენი ადგილი დატოვე, გაანაწრე. ფეხებს ითვლი ლუკა? მე 4 ფეხი. 4 ფეხი აქვს. ეს ტანია? როგორი წეროსავით ძაღლი ყოლია, რამ სიგრძე ფეხები აქვს? არა, ნამდვილს ვერ დახატავ. ნამდვილს? ნამდვილს არც უნდა დახატო. აი ზემოთ რაღაც ადგილი. ეს ძაღლია ხო შენი? სათამაშო ხო? მაშინ ერთ იდეას მოგაწოდებ, კარგი? ხო შეიძლება? რაღაცებში ხანდახან ხო დამიჯერე, მე რა საყვარელი ძაღლი სენბერნარს ხავს. ტანს ხო გაუკეთებ აი აქ ბოლომდე, ნახე? რა, ახლა შემომხედე, დაუშვოთ, ეს არის შენი ძაღლი. შემომხედე ანასტასია. აი ეს არის შენი ძაღლი, ვიცი, ხო? აი მე მიჭირავს ძაღლი, შემხედე. აი მე რო ძაღლი მეჭიროს, ანუ აი ეს არის ძაღლის თავი და ზემოთ ხარ შენ, ნახე? აი აქ, ამიტომ რა ქენიცი? აი აქ გააკეთე ესეთი თავი, კარგი? შენი ადამიანის და ტანი და გამოვა რომ შენ გიჭირავს შენი ძაღლი, ხო? მეხტე. გადავაკეთე და ამ ძაღლები. როგორ მიყვარს ეგეთი ძაღლები და ეს ვინ არის ახლა? ეს ვინ არის? ეს შემეშალა ძაღლი. არაფერი არ შეგეშალა, ესეც იყოს ძაღლი. ან თუ გინდა ეს იყოს ვინმე სხვა, 4 ფეხიანი წერო. წეროს არა აქვს 4 ფეხი უკაცრავად, ვაიმე. კოღო, ამხელა ძოშეს კოღო დინოზავრი გამოვიდა. კუდი. შენ ძაღლს 5 ფეხი აქვს, რა მაგარია. 1 2 3 4 5. კარგია.
არა, აი ამას ნახე, 1 2 3 4 5 მე მიყვარს 5 ფეხა ძაღლები, ოღონდ კუდი გაუკეთე და ყურები. ყურები ხო აქ ლუკა? ოხ რა მაგა. ეს ადამიანი ხო არ იყოს? ან რაღაცად უნდა გადავაკეთოთ. მიდი ყურები გაუკეთე. ეგ თავია? არა, ეს ხო ადამიანად მოკდა. ხო, დაიცი რა, თავი არ დახატებინა, ჩვენ ფეხები თავში ხო არ გვაქვს შერჯობელი, ჯერ ტანი გვაქვს, არა? და მერე გვაქვს ისა. ტანი? ხო? ტანი და მერე თავი. უფ, როგორი ძაღლია. აკა აქ რა იქნება? აი მე ძალიან მინდა რომ განახოთ უცფად. აი ეს არის ანასტასიას ძაღლი. ეხლა ჩვენ რაღა ნახეთ აი აქ ნახევარი ფორმატი დაგვრჩათ არის და მინდა რომ რაღაცა კიდე დახატოს ანასტასიამ. შეახსოს მე შევთავაზე რომ დახატოს თავის თავი ან ვინმე თვითონ რას გადაწყვეტავს არ რას გადაწყვეტავ ანასტასია? ჩემ თავს. ჰა? ჩემ თავს. აი რა დაიჭე. ეგ ვინ არის? ადამიანი რომელსაც ძაღლი მიყავს, გეხვეწები. რაღაცა შავკანიანი რო არ გამოვიდეს ცოტა. აი ეს თავი გაუკეთე, კარგი აქ და უფრო კარგად იქნება. ხო, მიდი თვალებიც გაუკეთე და ხელის და ოღონდ ოთხფეხა ადამიანი ეს შარვალი გადააკეთე შარვათ, ხო? ესე კი შეიძლება ოთხფეხაც, მაგრამ აი რა მაგარია. ეს ადარი შევახედოთ ბავშვებს. ნახეთ, ეს არის ერთი ეტაპი. აბა დაანახე ბავშვებს შენს, შენს. სალომე, დაიჭირე შენი ნახატი. ეს არის რაღაც ბოდიში. ეს არის პირველი ეტაპი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ პასტელს. ეხლა ამას გავაფერადებთ ყველაფერს. ოჯახთ, გოგოებო, რა მაგარი. აქაც ნახე სივრცე დაგჭა. შენც რითი შეავსებ? მოდი ვიცომ ლიზაზის რაღაცებთან ერთად. აი რაღაცა თამაშობდა ბურთებთან, დათვებთან, ან ვიღაცებთან. შეიძლება? კი ბატონ, რა კარგია რომ მეთანხმებით. აჰა, გიყვეწები ახლა პირი გაუკეთე წითელი პასტელი დრამაგარია. იცი დრამაგარი დახატები დახატე ეს. გაგიჟდებით ახლა გაჩვენებთ. მე პირი გაუკეთე აუცილებლად წითლად და ესაა. ატკუთხედეს ერთ ხატა რომ უფრო ჩემად მომასწავლა რომ უფრო კარგი გამოვა. რა მხელა შენი ძმა ლუკა? 14. ნუ ახლა 14 ძმლის ძმა თუ გასწავლის, ესე იგი ჩემი ძმაც 14. რას ლაპარაკო? ჩემი ძმა 1. ხა, შენი? ჩემი ძმა 5-ის. ნუ კი ყოველას ყავთ ძმები. ყველას აგეთ 15, 14, კიდე რა, 5 და 1-ის. თვალები, თვალები გაუკეთე, ძახს ყურისა და აკმანახე. კარგი ნამდვილად გაფერადება. მოდი ახლა სადარიან. სადარიან გარემო შეუქმენით ხოლმე. ლუკამ დახატა ძაღლი და პატრონი, რომელიც ასეირნებს ძაღლს. თვალები გაუკეთე ჩემო საყვარელო ყვითელ. ყვითელი არა გვაქვს თვალი, მუქი გვაქვს, მაგრამ სად ასეირნებს, ხო? ეს არის პარკი, ტყე თუ ქუჩა, ქალაქი, არ ვიცი რაც არის. ბაბუა, უფ რა ბაბუა, ეს უნდა დაუხატოთ ყველამ. მანახე ბაბუა. უხ, როგორი ბაბუა! არა, რო არ გაჩვენოთ, გავგიჟდები. შეხედეთ. ძალიან მინდა. კარგად შეხედოთ ბაბუას. აი, ესეთი ბაბუა გინახავთ? ეს არის ლუკას ბაბუა. უხ, რა მაგარი ბაბუა. ჰა? ძახსატარე. ჟარი? ძახსატარე. ძახსატარე. თო დამხელა არა, უფრო დიდია, კავკასიური ნაგაზი. ძაღლი? აბა კოპლები აქვს? ხო, ეგ კოპლები აქვს, ეგ თეთრია და შავი კოპლები აქვს. კაცო, ეგ დამატინელი არ არის? ჰა? არა. კავკასიურსაცა კოპლები? არა, არ გამომივიდა სიტყვა, დაივიწყე, არ არსებობს ეგეთ. ერთადერთი აქ მინდა რომ ესე ჩამოხვიდე ხაზები, რომ ეს აი ეს არის ტანი, ხო? და მოგცემ საღებავს რომ გააფერადო ფონი, იცოდე ეს არ გამეფერადო. ну თქვენ არიცით რა ხდება, თქვენ არიცით აქ რა ხდება. ერთი წუთი ვაჩვენოთ. რატო გაჩვენებთ, იცით ახლა? მას ეტაპები მინდა ნახოთ. როგორ დაიწყო ლიზით ხატვა სესილმა და მერე იქ რა გაჩდა? რაღაცა თამაშოები, ბურთი და თვი, ეს ვინ არის? თავის დინოზავრი. ა, დინოზავრი ყოლია ლიზის და კიდე მილიონი რაღაცა. აი მე ეს რა არის თათვე, ხო? ეს ბურთი ესა? ეგ რაღაც თამაში. აი სალომეს ლიზისაც რა. ლიზა სახშია.
რომელი ლიზაა სახლში? ა ხო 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 რა თქმა უნდა მივხვდი რომ სახლშია და თავის ათამაშოებთან ერთად ძალიან კარგი ყველაფერს რომ მორჩებით მითხარით რომ მე ფონი გავაკეთოთ ფუნჯით ფონი გვინდა კარგი და ამის გაფერ სად არის მინდორშია სადასერ ტყეში მაშინ ხეები დამიხატე თუ გინდა თუ გინდა არ ვიცი უკა გინდა ხეები კარგი დახატე თუ აფერადებ ბოლომდე კარგი რა კარგი ეცი რა ვიცი რომ ცხვირი არ დახატე მაგრამ არ მინდა არ დახატე ხა ცხვირი იმიტომ რომ მე გითხარი სამწოხეს დავხატე სრულიად საკმარისია არ არის საჭირო ცხვირი დავხატოთ აჰა არ აქვს ცხვირი მაგრამ მე რო შევხედე ნამდვილად ვერ ვიტყვირო რამე აკლია ჩემთვის არაფერი არ აკლია შეიძლება არცფერი დავხატოთ ისეთ ლაბას თვალებს პარკშია გასერნებელი უბრალოდ ბალახებია ხო პარკში ბალახია მაგრამ უბრალოდ კი რა ნამდვილად ბალახია აუცილებლად ეხა მივცეთ ანასტასიას საღებავი რომ გააფერადოს ფონი ესენი არ გამიფეროდო რატო ეცი მეშინია ესეთი ლამაზია და ესე მომწოს რომ რაღაც არა არ ვიცი თუ გინდა გააფერათ რა მოგცე გუაში ეხლა მე მოვდივარ საღებავები გინდა ხო საღებავებს მოგცე მოიცადე აკვარელს მოგცე და აჰ დაიწყე აი მე რა მაგარია ეს წვანი ეს რა მწვანეა მაგარი ეხლა შენც აფერადებ აი ამ ნაწილებს ალბათ ეს თვითონ ვარდისფრად გააფერადა ნახე სალომემაც გააფერადა როგორ მინდა ლიზას ადგილზე ყოფნა თქვენ არ იცით ლიზას აქ ისეთი გარემო და იმდენი სათამაშოები და ისეთ ოთახშია რა აი მე მგონი რომ თქვენც მოგინდებათ ლიზას ადგილზე აბა აბა ეს რა არის ესეთ ოთახში რომ დახატე ა ლიზას საკუთარი ოთახი არ აქვს ეს ჩვეულებრივ კარებთან არის შემოსასვლელი აჰა უნდა ვაჩვენოთ რომ აი ეს არის კარები ნახეთ რო იცოდეთ ეს არის კარები შენი ოთახის ხო ეს შემოსასვლელი შემოსასვლელი გარედან რო შემოდი გარედან რო შემოდი ხა რა გასაგებია კარგი გაძლევ მე შენ საღებავებს ესეც ასე და მე ბატონო რა გჭირდება საღებავები ეხლა მე მეც მინდა თუ შეიძლება აიქ რო დაიდოთ ერთი საღებავი წყალს ეხლა მე მოგცე ბატონო აუცილებლად რა ფუნჯი კი მაგრამ თეთრი არა თეთრად ნუ აფერადებ თეთრი თეთზე არ ჩანს ფუნჯი მინდა ეხლა მე ახლა მე ახლა მე ვიცი წყალიც წყალსაც მოგიტან თეთრი თეთზე არ ჩანს. კარგი. ჩვენ ხო შევთანხმდით, რომ თეთრ ფურცელზე თეთრი საღებავი არ ჩანს. აი წყალი. საღებავი. მე ლურჯი უნდა გადავსვა და იმიტომ. ერთი წუთი შემოსვყარელა. შემოხადე. ახ, სულ გამიფერადე მოდი. აი ეს. აი ეს ხო, გარშემო. მეტი მეტი. გარშემო, ცოტა ტემპი, ტემპი. ოჩახ, ოჩახ, ოჩახ. დიდი ფუნჯი ხო არ გინდა? უცფათ ერთი დიდი უზარმაზ არის. არა, დიდი, არა, დიდი. რატო, რატო, არა, რატო? ჰა? აი ხახადა, გეხოცები, გეხოცები. ეს ჯინკ უცფათ რა, ჰა? აი უკვე. კარგი, კარგი. ცოტა წადამთადა. კარგი, კარგი, კარგი. მოდი ماشي შენ ცოტა დიდი ფუნჯი. აბა იქით რა ხდება? ჰმ, მორჩეთ უკვე გოგოებო, დაამთავრე? მე ჯერ არა. სუტყვილა, სუტყვილა, იმიტომ რომ ახლა უკვე უნდა ვაჩვენოთ ბავშვებს. არა. ერთი წუთი მოდეს და უნდა ვაჩვენოთ ახლა როგორ დავამთავრებთ და მორჩე. არა, მე რა გააგრძელე. მინდა რომ ცოტა დასრულებული იყოს. ძალიან. ყავის ფერთან და გადაიყვანა ლურჯი. არა უშავს, არა უშავს, ნუ აღშფოთდები. ერთი წუთი stop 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 ექსპერიმენტები კარგია ოღონდ ახლა ამის ცოტა დრო არა გვაქვს გაჩვენებთ ანასტასიას ნახაც რომელსაც უყვარს ექსპერიმენტი უბრალოდ ექსპერიმენტს ჭირდება დრო ანასტასია ია კიდე კარგი ამის გამოსწორება შეიძლება ნახატი ავიღე და ფუნჯი მოაყოლა ნახეთ ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი
შედევრი, რომელსაც აკეთებთ თქვენ ყველა. დაიჭირე ანასტასია. ეს არის ჩემი საყვარელი სათამაშო, ანასტასია სათამაშო. არის ძაღლი. ლუკას ბაბუა როძახს ასერნებს ხო ნახეთ? დაიჭირე ლუკა. გეჭიროს კარგად. გოგოებო, რა ხდება? მოვიდე. მოვედი დიდი ჯადოსნური პუნჯით, რომელსაც ახლა უცბად გადაუსვავ და ყველაფერი გაფერადდება. ერთი წუთი, ერთი წუთი. მოცა. აი, აღარ გინდა, აღარ გინდა, თორე აღარ გამოჩდება ლიზა. ნუ, ამდენი არ უნდა. მე არ მოორჩი. არა, რა დაგჭა ლუკა? რა საკეთებ კიდე? აი, პუნჯში. ლუკა, ძაღლი არ გააფერადო, გთხოვ, ძალამაზია. ეს არის ნახატი ლიზა ან სესილის, დაიჭირე საყვარელო. და ეს არის ნახეთ როგორი ნაზი ნახატი გააკეთა თავის კაბის ფერებში. ბოდიში, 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 ხო? თავის კაბის ფერებში გააკეთა სალომემ ნახატი. კარგად დაიჭირეთ ნახატები რა. არატირო ახლა. არიტიროს უცბად. ესეც ჩვენი ქალბატონი ლიზა, რომელმაც გაგვიწია. ჩვენთან ერთად იყო და თან ჩვენ ვხატავდით. რატო ამბოქებს საყვარელო? კიდევ ერთხელ აწეთ ყველა ნახატები, იცით რა არის, ვერ ამთავრებენ ბავშვები ხატოს. კიდევ ერთი რამე დაიმახსოვროთ. შეგიძლიათ ნახატი გააფუჭოთ, თუ ვერ დაამთავრებთ ვერასოდეს. აი, აკეთებ, აკეთებ, აფერადებ და გახევ ბოლო-ბოლო ფურცოს. ყოველთვის იცოდეთ, როდის დაამთავრებთ, კარგად იყავით, დაყვამდის.